საუბრობდა. Მიხელ სააკაშვილის განცხადება აზერბაიჯანის პრეზიდენტის ადმინისტრაციის გაოცება გამოიწვია. აზერბაიჯანის პრეზიდენტის ადმინისტრაციის საგარეო ურთიერთობა და დეპარტამენტის ხელმძღვანელის ნოვრუზ მამედოვის თქმით, მიხელ სააკაშვილის შეფასება, რომ ჩვენი დიასპორის ზოგიერთი წარმომადგენელი საფრთხის შემცველ პოზიციას იკავებს აზერბაიჯანთან მიმართებაში, შეიძლება ასახავდეს მხოლოდ მის პირად მოსაზრებას. Ვერ ვიჯერებ, რომ რაც მან განაცხადა ალეკ პეროვთან და სხვებთან დაკავშირებით, რეალობაა. New Time Asia-ში გამოქვეყნებულ სტატიაში მამედოვი წუხს გამოთქვამს, რომ მიხელ სააკაშვილი, რომელმაც რუსეთთან დაკავშირებით თავისი განცხადება გაახმოვანა, აზერბაიჯანსაც შეეხო. შეგახსენებთ, საქართველოს პრეზიდენტმა აზერბაიჯანიდან დაბრუნების შემდეგ აეროპორტში განაცხადა, რომ რუსეთში შეიქმნა დიასპორა გარდაბნელი ვინმე სადიკოვის მეთაურობით, რომელიც ალეკ პეროვი და რამდენიმე სხვა მილიარდერი შეიყვანეს. მათი მიზანია იმავე სცენარით ბრძოლა აზერბაიჯანის დამოუკიდებლობის გარანტი პრეზიდენტის მიმართ, როგორც ეს აწარმოეს საქართველოს არჩევნებზე გასული წლის ოქტომბერში, ფულის ოლიგარქების რუსული კაპიტალის შანტაჟისა და სხვადასხვა პროვოკაციების გამოყენებით. საინტერესო ის არის, რომ სადიკოვი გარდაბნელია და მან განაცხადა, რომ იბრძოლებს საქართველოში აზერბაიჯანელთა ავტონომიისთვის, ნათქვამია პრეზიდენტის განცხადებაში.